აღარ ვიცი რა მოხდება როცა მოუკვდები. როდესაც სული განუტევებს უწმინდურ სხეულს. შეწყდება გულის ნელი ძგერაც და სისარღვები. გააყოლებენ იმ ბოლო წვეცისხლს, თუმცას განაბუთ. ალბათ ამედი შეიცვლება, ითოვებს ყვითლად და ყველა ფერი შემოდგომის ფერებს მიიღებს. ეს იმიტომ რომ შემოდგომის საღამოს გავჩნდი და სული ჩემი შემოდგომის დილას იღვიძებს. დამიტირებენ გულის წვეთით ალბათ მშობლები, არიგუებენ ჩემს ცივ სახეზე ხელი შეხებას. იქვითინებენ მოყრილი ჩემს კუბოსთან და მოიძულებენ ასეთი ყოფის შემოფეთებას. ალბათ ჩემი ძმაც გამოცდის მაშინ ძმის სინაკლულეს და იგრძნობს ქენჯნას სულისა და სხეულის ღვარზე. ჩუმად დამაყრის ობოლ ცრემლებს თეთხელებზე და წყნარად მიამბობს გულისენით მის დიდ კოშმარზე. დამწუხდებიან ალბათ ჩემი ბებოც და ბაბუც, ატირდებიან გულამოგლეჯი ჩახლეწილ ხმაზე. არ დამალავენ სველთვალებსაც არ შეიშრობენ და შემჩივლებენ გამოსალმებას მცირე ასაკზე. შემომივლიან ძმად ნაფიცები თავჩახლით გვერდით, მომიგონებენ თავიან ძმად მადღე გრძელები, აიტაცებენ ჩემს მკვდარ სხეულს დუდუკ და ხმაზე და ჩემს დაწყებულს უკვდავებისთვის გააგრძელებენ. ალბათ მათ გარდა ბევრს დავაკლდები თვალსაწიერში, ბევრსაც დაუდგე იქნებ ჩუმი ცრემლის მიზეზად. ან იქნებ ბევრმა გაიხაროს ჩემი არ ყოფნა, ტაში შემოყრით რესტონის გზა აიღოს გეზად. მე კი უფერო უსახურ და უგემურ ლანდად ყველა კაცს შორის სიოს ქროლვით სივრცეს დავივლი. დავაკვირდები მათ თვალთა კვდომას გულთან მივიტან, სათფოს ხელში კი მიაღმოჩნდები როგორც ყვავილი. მერე წავსგები სამსჯავროზე ვინ არ წამსგარა, განვიკითხები ცოდვებისთვის მომიწევს მისვლა. არ გავიმართლებ თავს, არაფრით არ გავიმართლებ მე მექალთანე, მაგრამ ამავ დროს მეძავთა რისხვა. თავს დავხრი ერთხელ ბევრჯერ წამოთქმულ ტყუილ სიტყვებზე, იმასაც ვიტყვი რომ კაცისთვის დამიცინია. ყოფილვარ ხალხის განკითხველიც და არა ღმერთი, და თუ ცოდვა მაშინ ქალივით მეც მიტირია. ბოლოს და ბოლოს მომესჯება ჩემი ადგილი, აიწონება სიკეთე და ცოდვა სასწორს. ჩემი სხეული შეერევა ქვიან მიწას და სხვა კი საღამოს განისვენებს მის თბილსაცოლს. ასე ნელ-ნელა ჩემ სხეულს ალბათ ტვერი დაფარავს, კივილიც უკვე აღარ იქნება აუტანელ. მეც ლოდინს მივყოფ იმ მოძღვნილი საკურთხისას და ასე გავხდები მიწიერ ყოფით გაუხარებელი.